ჩხოროწყ საიონის სოფელ ნაფიჩხოუში კი ქართული ოცნების შტაბი გაიხსნა. შტაბის პრეზენტაციისას ქართული ოცნების მაჟორიტარმა კანდიდატმა ჩხოროწყში ლევან იზორიამ ამომრჩევლებთან შეხვედრა გამართა და კონკურენტი მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი ნაციონალებიდან გოჩა ლემონჯავა საჯარო დებატებში გამოიწვია. იზორიამ მოუწოდა ოპონენტს სატელევიზიო დებატებში მონაწილეობას დათანხმდეს და პასუხი გასცეს შეკითხვას, რატომ არ ასრულებს დაპირებებს ნაციონალური მოძრაობა. ვიწვევ ოფიციალურად ჩემს ოპონენტს ბატონ ლემონჯავას დებატებში, პოლიტიკურ დებატებში. სხვათაშორის ეს ბუკლეტი არის მისი შტაბის ხელმძღვანელი. სხვათაშორის ამ ბუკლეტში წერია, რომ ფოჩი თურმე ისინი აპირებენ 20,000 სამუშაო ადგილის შექმნას, ახალი პორტის შექმნას, დამატებით 35,000 სამუშაო ადგილის შექმნას ამ პორტის გახსნის პირობებში. მაინტერესებს რა გააკეთა მან ფოთისთვის და მაინტერესებს რა მორიგი ტყუილებით მოვიდა ჩხოროწყში მოსახლეობის წინაშე. ჩვენ უწერთ ხარს მაჟორიტარობის კანდიდატს ბატონ ლევან იზორიას.